ერთი წუთით, ერთი წუთით, მოიცა, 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 გაჩერდი. ნახეთ, უყურეთ ერთმა კაცმა, რომელმაც მიპასუხა კომენტარი და მიწერა YouTube-ზე. ასეთი რამ უპასუხა შენს ლაიფს, გახსოვს შენ ჩაქწერე ინტერვიუში, ხო? ხა ნახე. ძალიან საინტერესო იყო ამ კარგი კაცის მოსმენა. ორი წუთი უსმინე და სულიერად დაუმშვიდი, ისეთი დადებითი ადამიანია. აუცილებლად ჩაიწერე კიდევ, ჩაწერე კიდევ, რას ფიქრობს სხვადასხვა თემებზე დაწყებული სამყაროს შექმნიდან, დამთავრებული თავისუფალი დროს, რას აკეთებს და ჰობი რა აქვს მადლობა. ხოდა აი ამ კაცს მინდა რომ გავცეთ ახლა პასუხი რა. რატო ახლა გითხრა კაც მოგთხოვა რომ დავწერო ჩავწეროთ ესე იგი ლაიფი შენთან დაწყებული სამყაროს შექმნის შესახებ დამთავრებული რა გაქვს ხობად. მოდი დავიწყოთ ესე ბოლო კითხვით. რა არის შენი ჰობი თავისუფალ დროს? რა აკეთებ ქმარუკა? შენი ჰობი არის ბავშვების ურთიერთობა. ბავშვებთან ურთიერთობა? აი, ნახე. ბავშვებს ვაკეთებდი დღეს. დღეს რა გააკეთეთ? აბა, მაინტერესებს. დღეს ვაკეთებდი პლეცხენი. სად არის, აბა? აი, პლეცხენი. პლეცხენი. აა, ესენი თქვენ გააკეთეთ? რატო? იმიტომ. რატო გააკეთეთ? იმიტომ. დღეს არის პირველი ადვენტი. აა, პირველი ადვენტია გერმანიაში, ხო? გერმანიაში და ესეთი ჩვენ გვაქვს ესეთი ტრადიციები. თუ ვაოცხობს პლეცენები. გამოვაცხოთ პლეცენები. აი, ამოდენა. აი, ამ სიმახლე. ოკეი. მე რო პატარა ვიხავით, ხო? მე ვაკეთებდი დედაჩემთან ერთად. აა, მამაჩემთან ერთად. აი, იმიტომ იცი, შენ და მე არ ვიცი, მე არ ვაკეთებ დედაჩემთან. შენ არის ტრადიცია და მე უნდა გასავლე ბავშვები ჩემი ტრადიციები, ხო? რაც გასწავლეს, შენ გასწავლეს, მე რაც არ მასწავლეს, ის არ მასწავლეს, შემოკარგო თუ არ უკავ. მე არ მასწავლეს, სუპი როგორ უნდა გავაკეთო? თვითონ გავაკეთე სუპი. ხოჭა, შენ ძალიან მაგარი ყოფილხარ. მერე, მერე გაგძელე, აბა, უნდათ შენი საუბარი. მეტი ჰობი არა მაქვს, ამ წუთში რომ არა მაქვს. ამ წუთში არა, საერთოდ. სხვა დრო არა მაქვს. კაი. არა, მაგრამ ეხლა სხვა ჰობისთვის რა. აბა, ისე რომ ქონოდ რომ მაშინ რას აკეთებდი? მე ვაკეთებდი სურათები. სურათებს იღებდი? ხო და ამ სურათებს რათან ვაკეთებდი? აი, მაგალითად ეს, ხო? არა, მაგრამ ეს არ უშავს. ეს არ უშავს. აი, ეს არ უშავს. კიდე სხვა? მე მოყევი, მოყევი და მეთან სხვა სურათებთან მივალ. აი, მაგალითად. ხო, რატომ არა, რაც ჩამოკიდე ის მაგალითად ეს სურათები? მაგალითად ხო ეს ხელით გაკეთებული სურათებია და თვითონ დაბეჭდა და თვითონ ყავ. ხო, მე მოყევი, მოყევი. შენი ჰობის შესახებ მოყევი, აინტერესებთ ხალხს. ჩემი ჰობი არ აინტერესებთ, შენი ჰობი აინტერესებთ. რატო? არ ვიცი, მე არა ვარ სასიამოვნო ტიპი და შენ სასიამოვნო ტიპი ხარ. შენ არ ქონდა ცუდი ბავშვობა, მე ცუდი ბავშვობა მქონდა, ალბათ მაგაზია დამოკიდებული. მიდი, მიდი, მოყევი. არ ვიცი, ხო კიდე ბუნებაში სიარული. ბუნებაში სიარული? ხო. აი, ვამბარ. თუ რაკე? ხო, ბუნებაში სიარული. ბუნებაში რო ვარ? ეს ფილოსე კარგი ჰობი არის. მარიამ, პირველად გამოაცხე ფლეცენები? არა. აბა, როდის გამოაცხე კიდე? ბებორო. ბებოსან ერთად? ეს არ იყვნენ პლეცენები, ეს იყვნენ. ბებო არ იცის ეს, ბებო არ იცის ეს. ეს მიმად ფანქარები. ეს ფანაერებია, ხო, ეს გერმანული ყაიდაზე გაკეთებული პლეცენები არის. ისენი კექსები. ეხლა მე მითხარი, ის მითხარი საქართველოსში რასაკეთებდი ჰობი, რომ რა ქონდა საქართველოსში ჰობი? შენი ჰობი რა იყო საქართველოსში, ის მითხარი. რა იყო? პირველი ჰობი არის საქართველოს საერთოდ არის ჩემი ჰობი. პირველი საყვარელი ჰობი არის საქართველო. რა? მიიხვა საქართველოს. მიიხვა საქართველოს. რატო გიყვარს? რა გიყვარს ამ საქართველოს ერთი გითხარი. თავისუფალია. თავისუფალია? აგერ თავისუფლებისთვის აგერ თავები მოიკლედი. ამაზე აგეუნები. ამაზე აგეუნები. მე პირველად აქცნობ თავისუფლებას. საქართველოს იგზანი თავისუფლება? ხო. ეგ როგორ? ეს ეთყობა, ეთყობა უცხოელები ძალიან რო უყვართ ქართველებს და ქართველები ქართველების მტრები რო არიან, მაგიტომ ამბობთ, ორა, აბა ქართველი ყოფილიყავი.
თავისუფლებას კი არა ჩაქოლავდნენ. არა, იცი როგორ არის? მე გერმანიაში ვიგზემი პირველად თავისუფლება. ეს თუ მიხავავს რეგიონს? არა, ხომე. მინდი, არა, მე უნდა ვილაპარაკო შენ როდის უნდა მინდი ილაპარაკე მიდი. გაგაბრაზე? აი, აა. ხო. დინარები. ხო? დინარები. აუ, ამ დინარებზე ვიცი უკვე, ხო? მინდი მაგონ თქვა. დინარები, დინარები არიან თავისუფალია. მოძრაობენ თავისუფალია, ხო? როგორც თავისუფლად. თუ თავისუფლად მოძრაობენ. და ეგ არის თავისუფლება? აი, ბუნება რო თავისუფალია, ამ ხალხში. მეც ვიქნები თავისუფალი. აა მომისმინე, ბუნება თავისუფალი, ბუნებამ თავისთავად მოუარეს. შენ რა იგზენი, შენ როგორც ადამიანმა? თუ ადამიანი, თუ ადამიანი აძლევენ ბუნებას თავისუფალია. თუ ადამიანი ბუნებას თავისუფლებას აძლევს. აჰა. ესე იგი, კაი ადამიანები არის. უნდა როგორ არიან კარგი ადამიანები? ხო გაიცანი ეს ქართველები, კარგი ადამიანები არიან? ხო, აბა როგორ არა. კაი ერთი რა. რატო არა? მე სულ კაი experience მქონდა ქართველებს. Experience გამოცდილება. გამოცდილება. და ეხლაც, ეხლაც. ხო, ეხლაც. მართლა? ე, მე რუსხანერა თუ იცი? იცი რა, რა იცი? აი, ამას ზარმაცები არიან, არ უნდა მუშაობა, სულ შენგანს ესხულობენ. კაია? აი, ეგრე უნდა იყოს. თავისუფალი უნდა იყოს. აი, გერმანელები არ არიან თავისუფალი. იმით რომ სულ მუშაობთ. ბიჭო, ჩამოდით ეს გერმანელები აგერ და დაგვსვით, დაგვასვენეთ ქართველები, იმუშავეთ ჩვენთვის და თქვენ კიდე ის რა ქვია, თავისუფლებას იგრძნობთ საქართველოში, ჩვენ კიდე ვიქნებით მეფეებივით და ეგრე დავსხდებით. რა გინდა? კაი, ეგრე იქნება რა. გერმანელები მოდიან და აქ მუშაობენ, ხო? და მაინც ცნობენ თავისუფალია და იმუშავენ და თქვენ ჩვენ ვიჭდებით პრინცესასავით და დედოფლებისავით. მარინა წერს, ამ გერმანელებს რა იზიდავთ? აქ არ ვიცი რომ აქ არჩება, აქ რჩება ვინ ჩამოდის, გეთანხმები. ხო, თამარ, გაუმარჯოს შენს ოჯახს, ძალიან კარგი მეუღლე ყავს, შვილები. აა, შვილებს აღარაფერს ვამბობ. შვილებს აღარაფერს ვამბობ. მესასწაული ბავშვები ამიხარია, ხო? ძალიან საყვარელი ბავშვები მყავს. აი, უსას საყვარელი, ესეთი საყვარელი ბავშვი. აი, ნახე, ნახე როგორ ეხმარება. ნახე, როგორ ეხმარება, ნახე. და ყველა ციცილასავით თეთრი რო არის და მე არც ერთი არ დამემსგავსა, არა უშავს. ნიკოლა, სად დაიბადე? გერმანიაში. რომელ ქალაქში? არიცი? კარგი. კარგი, გასწავლი მე. შენ სად დაიბადე? სადაც დაიბადა? სადაც ვინ დაიბადა? დედა. დედა. აა, თბილისში დაიბადე? შეყვარილო, საიდან იცი რომ თბილისში დაიბადე? შენ ვიტყარ. მე გითხარი? უი, შეყვარილი ხარ. მარიამ, შენ სად დაიბადე? გერმანიაში. სად? არიცი. არიცი? მერე გასწავლი, ხო და დაიმახსო. შენ სად დაიბადე? მე თეგანზეა. თეგანზე. ეგ სად არის? ეს არის პატარა ქალაქი, ხო? ბავარიაში. იყო? თუ არის? აი, ეგ სანატროფო არ არის. ეხლა იმედომ არ იქნები ამ ბავშვები რა. აღარ იბადებიან? აა, თამარა, კეთილი თვალები აქვს თქვენს მეუღლეს და რა საყვარელი შვილები გყავთ? იმიტომ რომ საყვარელი მე ვარ, ხო? ხო ვარ საყვარელი. ხო, ვიდრე ვიდრე დღეს ძალიან საყვარელი. თქვენ ხომ სასწაულ? დღეს ძალიან ისე ხო საყვარელი ვარ ხოლმე საერთოდ? ხო, ხანდახან კი. მარიამ, შენ მითხარი საყვარელი დედიკო ვარ? ხო. აბა შემომხედე და ისე მითხარი. ხო. არ მაგუებ? არა. შენ მითხარი საყვარელი დედიკო ვარ? აა? იცი ყველილო. შენ? ხო. ხო. აღარ დარჩა პლეცშენი. აი, ერთსაც ავიღებ და გემრიელი პლეცშენები გამოაცხეს. აჰა. მიამ. კარგი. ეხლა სამყაროს შექმნის შესახებ შეგეკითხები შეიძლება, ხმარო? რა? სამყაროს შექმნის შესახებ.
ქმა ჩემს მეუღლეს უძახე ქმარუკას და იმაშიც რა ქვია ტელეფონში ზეგრემი წერია ქმარუკა მოგხედი აქეთ ქმარუკა მოგხედე შენთან უნდათ ლაპარაკი ჩემთან მობეზრდათ უკვე იმდენი ვიდეოები ჩავწერ მოტრიალდი და ბავშვები გააკეთებენ მანგანს კაი მოდი აქ მოდი აქ დაჯეკ აი იქ დაჯეკი სადმე შენს გადაღებულ ფოტოსთან ეხლა აბა ქმარუკა მოდი ინტერვიუ მაქვს შენთან კაი მოდი დაჯეკ აჰა აბა ეხლა ის მითხარი შენ მომიყევი აქ რო ჩამოხვედი საქართველოში ერთი წუთი უნდა მახტი თავს საქართველოში რო ჩამოხვედი, მაშინ როგორი მდგომარეობა იყო საქართველოში? აი იცი რა მდგომარეობაში ხო? ჩვენ ფიქრობდი რომ ბუნებაში ვიქნებით, სულ ხო დავიცინოთ ბუნებაში ბალატკაზე, ხო, მთაში. რამდენ წლის იყავი მაშინ? 24 24 წლის პეტრა ბაჭყატი იყავი? უი, საყურები. ბაჭყატი არა, ისე იყვენ ხოლმე. პეტრა ბაღანა. ბაღანა. ბაღახი? ბუბ, იუნა ბუბ ვასტო, ჰა? ოკეი. კი, და მე მაგრამ ქართველები ვერ გავშემპურებაში. იმიტომ ქართველები რა? დიამონცნიხინდი ნატურგელი. ა, არ გაგიშეს? ა, არ. გაგიშებს ხო, მაგრამ საერთოდ როგორი ხო? ძალიან საინტერესო ხალხი იყო, ძალიან. ხო, ეს რომელი წელი ახლა ისიც? 2004-ში. ხო, კაი. 2004-ში მე წავედი გერმანიაში, გაგვიცულია ეს გზები. მე? აა ძალიან, რა ქვია, freundlich und offene Menschen. მეგობრული და ღია ხალხი იყო, ხო? ღია ხალხი იყო, ხო. და რა თქმა უნდა, უკვე სააკაშვილი იყო, ხო, მაშინ? ერთი წელი იყო მე მგონი, ხო? ერთი წელი იყო. ხო. მე მგონი ეს იყო პირველი წლები, სანამ ვარდების რეალურად ტურისტები შემოდიან. აა, შემოდინება დაიწყო ტურისტების. ხო. და რო სვანეთში რო ვიხედით? სვანეთში რო ახვედით, ხო? იქო როგორც ერთი ფანჯარა. ფანჯარა? სასულის დროს. სასულის დროს? ნა! იონე, ერთი წუთი მამიკო ლაპარაკობს და მოусმინე. როგორც მოგონება. ხო, მოგონება როგორც აი ერთი მოგონების ნაწილი იყო. ქართულად არ არის ეგ გამოთქმა. არა? არა. რატო არ არის? სხვანაირი გამოთქმაა და ეს. და იმიტომ არ ვიცი. და ძალიან საინტერესო იყო. ერთი წუთი ილია მეუბნება, შენზე კარგად იცის ქართული ბაჭყატი ბაყახს ნიშნავს. ბაჭყატი ბაყახს კი არ ნიშნავს. ბაჭყატი არის, მოიცადე რა ქვია, კაჭკაჭი თუ რაღაცა ყვავი. აა, ჭირყვავი ქვია იმას, ხო? ბაჭყატი ბაყახს ნიშნავს. არ ნიშნავს ბაყახს. ბაჭყატს ვეძახდი ხოლმე ბავშვებს. რა ვიცი მე ესე ვიცი, რომ მოფერებით ეძახიან ბავშვებს ბაჭყატს. ხო, მე გააგრძელე, აბა მიდი. სვანეთში რო იყავი, მოგონება არის შენთვის ძალიან მნიშვნელოვანი? არა, საერთოდ, მაგრამ ეს ადგილი უკვე დაკარგულია მე მგონი სვანეთში. დაკარგულია? დაკარგულია. დღეს? ეგა, ბევრი ტურისტები არიან და სულ დაიკარგა ამას კულტურა. ჩვენ სტუმარი ვიხავით მანდ. აი, სულ სხვანაირი ხალხი იყო საქართველოში მე მგონი. ან მე სხვანაირი ცნობა მქონდა ამ ქვეყანაში რა. ხო. და მთელი საქართველოს ეგრე იყო. აი, თქვენ რო გადიხართ ქუჩაში, დადიოდა ქუჩაში, ხო? სულ ყველას იყო რია, რასაკეთება, გინახა, ხო? ენა მაშინ არ იცოდეს. არც რუსული, არც ინგლისური. ინგლისური კი ვიცოდე, მაგრამ აქ არავინ არ იცოდა ინგლისური. ერთი კარგი კაცი იცოდა ინგლისური და ისწოდა. Hat uns das Land gezeigt. გაგიწიათ გიდობა ესე იგი. ხო და თაში ვიხავი და ძალიან ველური იყო ყველაფერი რა. სად მთაში? კახეთში. კახეთის მთაში? კახეთის მთაში.
ძალიან ველური ისეთი. სა ჭაჭუნა შეიცოს მამა. კაკეთის მთები. ხვარელის რაიონი. ხვარელის რაიონში. ძალიან მაგარი ხო. ყველაფერი მაგარი ხო, ყველგან. და ეხლა აღარ არის? თუ რა? ეხლა არ ვიცი, ეხლა ყველაფერი ვიცი უკვე და არ ვიცი თუ. აღარ გძნობ. არა, მე მგონი შეცვალა. შეცვალა საქართველოს. შეიცვალა საქართველოს. შეცვალა. იმიტომ ფული თუ მოდის, ხო? ხო. შეცვალე ქარაქტერები. ქარაქტერი. ხასიათი ცეცვლება მერე. ხო, აბა. და რა მაინტერესებს ახლა აი საქართველოში რო ჩამოხვედი, საქართველოში რო ჩამოხვედი შენ? მოგეწონა ეს ქართველები და რაღაც, ხო? კარგი სტუმართ მასპინძლობა იცოდნენ შენიერი. გაგიმასპინძლდნენ, მიგიღეს კარგად. დარჩი მე აქ თუ წახვედი ისე საქართველოს გერმანიაში? წახვედი კიდე 4 წელი, 5 წელი. არა, 4 წელი. წახვედი გერმანიაში. წავედი გერმანიაში. წავედი გერმანიაში. მე ესევე დაუბრუნდე. დაბრუნდი. დაბრუნდი პორჟომში. ძალიან დიდი მეგობრები მყავს პორჟომში. ხო, აი. კი, ეგ ვიცი. ძალიან დიამეზია გიჰოფმენ აი. ხო. ეხლა მე მაინტერესებს რო დაბრუნდი უკან იგივენარი დაგხვდა საქართველოს. ხო, წახვედი 4 წელი გავიდა 4 წელი. არა, მე შოქში. მართლა? შოქში ვარ. სატავარი. ესე იგი, წამოხედი, ესე იგი, როცა დაი. ხო, ხელაფერი ახალი ხო, გზები ხო ახალი. ძროხა არის ხო გზაზე, გზაზე თბილისში. ძროხები ახალი. იონი ფეხი ჩამოსწიე დიკო, კადრში მოხო. ახალი აეროპორტი, ხელაფერი ახალია, ხო, მაგრამ პრინციპში ხალხიათი და იგივე ხო. აჰა. ძროხი. ქართული სადი სწავლე? არიცი? როგორ არის? აბა სათუ და ისავლე ქართული საქართველოსი. სუპრაზე თუ სათუ და ისავლე. სათლაპარაკი ლაპარაკი მე რა ვიცი. სათლაპარაკობენ ქართველები, სათლაპარაკობენ. სუპრაზე, კარგი, ხო, მართალია, რა ვიცი, იქნებ ისე მუშაობდი და. სამუშაობის ფონდი არის ხო რა, მაგრამ მუშაობის პონტი არის ქართულად პონტი გამახსენდა მეგობრებო როგორ შეცვლა სიტყვა პონტი პონტი რა არის პონტი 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 რუსულია მე მგონი. კაი, ეხლა მითხარი მაგალითად აქ რომ ჩამოხვედი შენ და დაიწყე აქ შენი როგორც ვიცი სადიპლომო სამუშაოს დედა სადიპლომზე მუშაობა სად იყავი, სად დადიოდი, სად დაეხეტებოდი, გამაგებინე ერთი. მე თაში ვიხავდი სულ. სუმთაში, იმიტომ რომ პირველად რო გნახე და რო გადმოყავით ავი მანქანიდა და გაუმარჯოს. გაუმარჯოს მე ძგე საიდან ჩამოვიდა ეს კარტელი. საიდან ჩამოვიდა ეს კარტელი, კარგად არის ის ეთყობა მე ძგი კუცხურს, კუცხურს ლაპარაკობს. თურმე გერმანელი ყოფილხარ. ხო, მერე. რა მერე? თეში, თაში იყავი. სად იყავი თაში? ჯავახეთში. მერე? მერე არ ვიცი. ჯავახეთში იქ სომხები არიან, როგორც ვიცი, ხო? სომხებიც არიან, მაგრამ ქართველებიც არიან თაში. ხემსები. სომხებს ხო იცნობ? დი. კარგები არიან თუ ცუდები არიან? არა, კარგები არიან, რა. ქართული იციან სომხებმა? ა ვინც იცი, მე ვიცი. ის არიცი, მე არ ვიცი. იმიტომ მე რუსული არ ვიცი. აი, გავიგე რუსული, ხო, მაგრამ ველაპარაკო რუსულ. ხო. და ის ანუ მათი ხასიათი და ესეთი რომ შევადაროთ კულტურულად, სომხები და ქართველები რომ შევადაროთ, განსხვავდებიან ერთმანეთისგან? დედა. გაბნიონ თაში და. არ ვიცი. დედა. ისე. აი, შტაბეჭდება, შენი შტაბეჭდება. დედა. ხო. ისე სიო არის რუსული სიტყვა. ხო, სიო. და ქართულად არის მორჩა. გვეყო კმარა, გვეყო. ხო, მერე გააგზელა. შენი ლაპარაკი უნდათ მაყურებელი გადაიდია შენი. მოკლედ ეს კარგი კაცი გვანახე გვალაპარაკეო შენ პირი მოკეთეთ. ეს კაცი გვალაპარაკე. მიდი კაცო, ილაპარაკე, მაგის გეუბნები ახახან ილაპარაკე. არა, იცი როგორ, სომხები სხვანაირად არიან, რა. აი სხვანაირად არიან.
მე აგიონები ცუდები არიან ესე ცუდა ეს ხო მაგ ეგ მაინტერესებს რა არის ხონაირად არ ვიცი მე მგონი აი ეს სომხები ვინც ცხოვრობს საქართველოს იქ რა ხდება ბავშვებო მაგაზე ხელი არ მოყოთ გაანებეთ აი იოანე ვინც არის ვინც ცხოვრობს აქ სომხები ვინც ცხოვრობენ აქ ხო ჩამოსახლებული სომხები ვინც არიან ხო იცი როგორ არის ისინი ერზურუმდან არიან თურქეთიდან არიან თურქეთიდან თუ წელი სასომხეთი არიან თუ როგორ არის ეს აი თუ მოჭრა ხე ხო თუ მოჭრა ხის ფესვები ფესვები ხო სხვა ადგილზე ვერ ადგენს კარგი აა ფესვებს თუ მოჭრა შენ ძაღი გადატანით მნიშვნელობით როცა ადამიანებს თავის მამულს მოკვეთენ მაშინ სხვაგან ვერ ხარობს კარგად მაგ ეგ იგივეა და ცნობ ესეთი დაკარგული არიან ძაღი დაკარგული არიან დეპრესიულები არიან ხო ა დეპრესიული არ ვიცი ის შრომელი ხალხი არიან ხო ეგრე არ არის რომ არა აი ის ხალხი არა დეპრესიას დრო არა ხო დეპრესიისთვის დრო არა აქვს მაგრამ მაინც ვერ მოიკიდეს ხე დეპრესიისთვის რა აი უნდა ისრომობ უნდა კათოლიკი უნდა შეინახე და ხო შრომელები არიან ვიდრე კათოლები აი ძალიან რა ძალიან შრომელები არიან და გაგიხელოსნები არიან სულ ხელას აი მე რო გავიცანოთ სულ ხელას გაგიხელოსნები არიან იციან საქმეები ქართველებმა იციან საქმე კარგად არა რა აი არა ეგრე არის მაგრამ აი ხელობა ხო აი როგორც რა ქვია ხელობაში მექანიკა ვას ეს მექანიკა მექანიკაში ხო რა ვიცი ქართულად ხო მექანიკა ეს ის მანქანებს რო აკეთებს ხო ის სომხები ძალიან კარგად იციან ძალიან სუსტად იციან ხო აკეთებენ ყველაფერი აი ცოტა მატყუარები არიან სომხები მატყუარები არიან არ ვიცი რა აი ვეგეთი შენთან მიმართებაში მოსვლიათ ეგეთი რაღაც რომ მოგატყუეს ქართველებს ხო კი რა ეგრე იყო ხვეგან ეგეთი ხალხი არიან ეგრე არ არის რომ ქართველები მათრულები არიან და სომხები არ არიან სუ ხალხი არის ვინც არის მათრული ხო მათყუარა არის ის ხალხი ვინც მათყუარა არის ხო აბა აი ეგრე არის ქართველები და სომხები არიან მათრულები და ესე არ არის რა მაგას კი არ ვამბობე ხარ რომ შეადარემეთკი შენთვის შთაბეჭდება რა იყო ერთი და იგივე აი ვიღაცამ რომ დაგვენახოს გარეგნულად ჩვენ ხო დაახლოებით ერთი და ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენლები ვართ სომხები და ქართველები ხო აი და განსხვავება რა არის თქო შენთვის როგორც გერმანელისთვის აი განსხვავება რა დაინახე რომლები რატო მაინც ამაიც მაგალითად რატო დაქორწინდი ქართველზე და რატო არა სომეხ გოგოზე ხო ქონდა მაგის ის რა ქვია შანსი თუ არა შენ ხარ ნახევარი გერმანელი ეგრე არის რომ ნამდვილი ქართველი ხარ რა მე ეს მოგეწონა ჩემში თუ რა ხდება აი უცხოელი არის იხავი შენ რა აი მაინც ა შენთვის უცხო არ ვიყავი არა ხო მივხვდი ახლა შენთვის უცხო არ ვიყავი და შენ კულტურას რო ვიცნობდი ამიტომ შენთვის მნიშვნელოვანია ქართველი გოგო თუ სომეხი გოგო თუ სიგურული არა აქ რა ქვია ნაციები სიყვარულს არ აქვს განსხვავება ნაციონალური ეროვნებაში ქვეყნები არის საზღვარი და შეგიყვარდი? შეგიყვარდი? Bist du denn in mich verliebt oder was? Was ist hier jetzt der Papa? Ja, mit gerade, ich war gar nicht im Pass. Da mir rum nachher schon gequart, du ra mochda. Hey, ti ra mochda. Ra mochda. Moqevi ekhla, aber ra mochda. Mec ma intereseps, maqurebaze tsa intereses. Miro daginakhe, kho? Kho. ფოტოლეჩი. ხო. და როცა დაუბრუნდეთ ჩემი ძმა კაცს. ხო. მე უთრალი ჩემი ძმა კაცს. აი დღეს რა რაცა მოხდა, მაგრამ არ ვიცი რა მოხდა. აა. და კიდე არ ვიცი რა
ჯერაც არ იცი რა კარგი გაირკვევა დრო გვიჩვენებს კაი რა კიდე თაკო რა ხო ვიცი მე არავარ ესეთი რა ები ამაზე ფიქრ რა ამ წუთში რა მოხდა რაღაცა მოხდა და ვიცოდი რა რაღაცა მნიშვნელოვანი მოხდა და მნიშვნელოვანი მოხდა გაგიცანა მოგეწონე გარეგნულად hast du mein aus aussehen gut schön gefunden ხო ესეც მაგრამ აი უფრო მეტი შენი რაქია აურა ჩემი აურა? რა ვიცი, ჩემი აურა აშინებს ყველას და რა მოგეწონა ესეთი მითხარში. შენ ეტყობა ძალიან მაგარი კაცი ხარო არ შეგეშინდა ჩემი რა. აა მართლა გეუბნები ახლა. ყველა კაცი გარბის პანტატუნდით გეუბნები. ეშინია ჩემი რა. შენ რატო არ შეგეშინდა? რატო არ შეგეშინდა ესე რა კარგი კითხვა მომივიდა ახლა. Warum hast du keine Angst gehabt vor mir? Ebi bat de blaue. Ai, gamagebin, ekha mipasuxe, rato ar shegeshinda chemi. Tako, saidan unda vitsoti, rato ar gameshinda. Ai, rato. Ai, saidan ekla. Chemi aura, chemi aura. Rato ar. Ai, kai, mitvari. Rato meshinia, kho. Rato unda meshinoda es? Ra vitsi, sxobs rato eshinodat. არ ვიცი. უთრალი სხვებს. კითხავს სხვებს, რა? კაი. კაი, მაშინ გავანებოთ მაგასა. ესე იგი, გარეგნულად არა, აურა მოგეწონა ჩემი. მე რა მოხდა? აი, მე რა მოხდა? არ ვიცი, რაღაცა გახსნილი იყო პორტალი, პორტალი გაიხსნა. აა, ხო, ის რო ნახე მაშინ ჭაჭუნაში იყავი ხო მაშინ? შენ რომ მომწერე რაღაც დაცვეჩხუბეო და ისო და ეს მეთქი ეს კაცი ხო ნორმალური. მე ბიერგი ქემ. აუ მოყევი რა, ეგ ამბავი მოყევი. არ მინდა თაკო. კაი, მაშინ არ მოყვე, კაი, არ მინდა რამენი რამე უნდა. აი მე წერილი მაკეტი ციგნი ხო? და შენ უნდა გათაჩ UN გადავთარგმნო. Und du kannst es übersetzen. Dann kann jeder meine Geschichte wie ich hier in Georgien angekommen bin. აი, ეხლა მოვატრიალო ცოტა ხანი მე ამიტანეთ ახლა. ჩემმა მეუღლემ დაწერა გერმანულად წიგნი საქართველოსზე და ყველაფერი საქართველოსში რაც გადაღდა და სანამდე მე გამიცნობდა რა და მე რო გამიცნობ საკუკო თავდება წიგნი და ამ წიგნის მერე იწყება უკვე მეორე ნაწილი რომელიც ჯერ არ დაუწერია მაგრამ აქ უკვე იწყება საქართველოსზე საქართველო და ოჯახი და ესეთი რაღაცა რა და ეხლა მეუბნება გადათარგმნა ეს წიგნი მოიცა რა მეზარება ეტყობა რაღაც დამებე და ჯერის ჰენოქი და ეხლა ჩემი მეუღლის წიგნი უნდა გადავთარგმნა ოკეი გადავთარგმნა აი ეხლა ჩემი გავაგზავნე არა დიდი წიგნი არა აი ამაზე ნაკლებად რა ხო ეხლა გადავთარგმნოთ კი არა ეხლა გავაგზავნოთ ინტერვიუ რა მოტრიალდი ცოტა აქეთ მოტრიალდი ესე რა მე დამთავრეთ ეხლა დავამთავროთ. არ ვიცი, ახლა კიდე რა უნდა ვისაუბროთ. ხო, არა, სამყარო შექმნის შესახებ გეკითხება და შენი აზრით როგორ შეიქმნა სამყარო, როგორ შეიქმნა? რა არის ეს რა? როგორ შეიქმნა სამყარო? როგორ შეიქმნა სამყარო? როგორ შეიქმნა? გახსოვს მე და შე რო ფიქრობდით, როცა პირველად ვიყავი ორსულად? იო, ნიკოლოზზე რო ვიყავი ორსულად? მე და შე რო ფიქრობდით რა არის სამყარო და როგორ იქნება და ეს რო გავიაზროთ ჩვენ რას ნიშნავს ეს აი იქ რა პროცესები მოხდა ეგ რო იქნებ გადმოგვითარგმნო მარიამ ერთი წუთი იქით მიიწება ჯეჯუნა გოგო ეს არ ვიცი რა აი შენი აზრით როგორ შეიქმნა სამყარო ღმერთმა შექმნა სამყარო ხო, მეტმა, ხო, როგორ არის მეტმა? მაგრამ მეტი არ არის ათი კაცი. ხო. ვინც ის სათმე სკამზე. არ არის. აი, აბარაზეს. ხრუბეს. მეტი არის ეს. რაც ჩვენ ვერ გავიგე.
ეს არის ხმენ. ა რაც ჩვენ არ ვიცით და ვერ ვწდებით, ის არის ხმენ. ის არის ხმენ. ის არის ჩვენი ხმენ, ხო? ხმენი ქვია მაგას. არა გვაქვს. წვდომა. ეკლიარო. ახსნა არ გვაქვს. ახსნა რასაც არ აქვს, ის არის ღმერთი, ხო? ესე. კაი. ჩვენ არ ვიცი, საიდან მოხვედით ჩვენ საერთოდ. ჩვენ არ ვიცით საიდან მოვდივართ. მე ვიცი. სოფლიო საერთოდ, სოფლიო მთელი. უნივერსი. ხო, ყველაფერი რაც არის საიდან და როგორ გაჩნდა. იოანე. ხო. არ ვიცით. არ ვიცი. საჭიროა რომ ვიცოდეთ? ის ეს ვიშტიგ და სველას ვისი. ბავშვებო, რა არის ახლა ეს რაც ესია? აი, იცი როგორ არის? მიშულონია, ხო? Also, es ist wichtig nicht, dass wir was wissen, sondern dass wir uns annähern. Verstehst du? Dass wir uns dem Wissen annähern. ხო, რომ მიუახლოვდეთ ცოდნას. Weil wenn wir alles wissen, denkt dann gibt's Gott nicht mehr, dann sind wir selber der Gott geworden. ხო, ну, ესე იგი, თუ უკვე ყველაფერი გვეცოდინება, ხო? მაშინ ღმერთი აღარ იარსებებს. მე რომ ვიქნებით ჩვენ ღმერთი. ანუ საჭიროა რომ მიუახლოვდეთ ცოდნას, მაგრამ აუცილებელი არ არის რომ ყველაფერი ვიცოდეთ. ჩემი მეუღლის აზრით. კაი. დანარჩენი მაგალითად კიდე, აბა, დაუშვით კითხვები, არ გაქვთ კითხვები ჩემო მაყურებელო? კითხვები არ გაქვთ? ბედნიერება ასე რომ კიდა გიგებს. Kannst du mal ხო, მე და ჩემ მეუღლე მარტო ამ ცხოვრებაში არ ვიცნობთ ერთმანეთს, ხო? იშაშაო. ჩაიგი არა. არ ესეც არ ვიცი. არც ეს არ ვიცი? აბა, საიდან გაგახსენდა რომ ის მაშინ რომ მომწერე ესე? არ ვიცი თაკო, არ ვიცი საიდან. გახსოვს მე რომ მე არა მაქვს ესეთი ცნობა, რომ ჩვენ უკვე დიდი ხანი ვიცნობ. არ გაქვს ეგეთი გრძნობა? ა ხან მაგ ხან არა, მაგრამ ეგრე არ არის, რომ this is nicht so, dass ich mich erinnere an alte Zeiten, verstehst du? Das ist nicht so, dass ich mich dran erinnere. Ich habe das Gefühl, dass ich dich kenne. ო არ ვიცი. ხო, ანუ შენ შეგრძნება გაქვს რომ მიცნობ, მაგრამ შენ წინა ცხოვრების ესეთი რაღაცა ელემენტები არ გაგხსენებია. ამაზე არაფერი არ. ხო, მაგრამ შეგრძნება გა ინტუიციურად გრძნობ რომ მიცნობ. ინტუიციურად კი, მაგრამ ეს უფრო მეტი, რა ქვია, ზიაბაგე, არ ვიცი რა ქვია ქართულად. აი, რაღაცა ახლობით, ხო? აი, ახლობით. დაახლოებით. დაახლოებით. დაახლოებით იცი. კიდე რა, აი რა იყო შენთვის ძალიან გასაკვირი, რა იყო საერთოდ აი ჩვენი ცხოვრების მანძილზე? რა იყო გასაკვირი შენთვის? და ამოუცნობი ისეთი, რომ აი დღემდე ვერ ამოიცანი. Also, was ist in der Zeit, wo wir zusammen sind, ja? Was ist das unerklärliche für dich, ja? Und was ist das Besondere in unserer Beziehung, beziehungsweise was wissen eigentlich jetzt, was soll ich alles hier vor diesen Menschen erzählen? Okay, vielleicht sollten wir das selber mal für uns... Ich erzähle alles. Wir wollen versuchen, ich habe es mal gesagt. Arabes Argumala, Kreuzi, wollen versuchen. ძალიან ხმამაღლა ვაცხადებ ყველაფერს. ეხლა მაინტერესებს შენი აზრი, შენი აზრი დაინე მაინუნახ. Was ist das Wichtige? In unserer Beziehung, ja, zum Beispiel. Bavshebo, რა ხდება ეს? ვის გაუგია აქ? ხო ხედა ლაივში ვარ. Sama, kaputt Für mich ist das Wichtigste und für mich war das schon immer das immer das Wichtigste war für mich Ehrlichkeit, ja? Und wie du jetzt schon sagst, du versteckst nichts, du bist absolut ehrlich. Anu? Das ist für mich გულწრფელობა არის მნიშვნელოვანი, იყოს შენთვის მნიშვნელოვანი. Oh, das war für mich immer wichtig und du zeigst mir noch mehr, dass man die Wahrheit noch viel mehr aussprechen muss. Mir ist aber auch bewusst, dass jeder seine eigene Wahrheit hat, dass es keine absolute Wahrheit gibt. Aha. Okay, jetzt übersetze ich das. არსებობს ესეთი მდგომარეობა, რომ მნიშვნელოვანია ჩემი მეუღლისთვის მაგალითად, რომ ადამიანი იყოს გულწრფელი. და აი ამ პროცესის ნიადაგზე, როცა მე დაუსი კითხვა ჩვენს შეურლების
თანაცხოვრებაში რა მოხდა ისეთი სასწაული თქვათ რომ რამაც გაგაკვირვა და დღემდე ამოუხსნელია ამბობს ესეთ რაღაცას მისთვის არის მნიშვნელოვანი ის რომ იყოს ადამიანი გულწრფელი და ჩემგან ისწავლა ის რომ ადამიანს კიდე უფრო მეტი გულწრფელობა შეუძლია ვიდრე აქამდე იცოდა მან და გამიწყდა აზრი نيكოლოს რატო გააკეთე ეგრე და ხო და ისიც მიხვდა რომ ყველა ადამიანს თავისი რეალობა გააჩნია ანუ ყველა ადამიანის რეალობა არსებობს სხვადასხვანაირი ხდებით ხო ხო ეგრე თქვი ხო სხვადასხვა რეალობა არსებობს და სხვადასხვა რეალობას აქვს არსებობის უფლება ხო კი კი როგორ არა აი ისუ ყველას აქვს მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის რომ აუხსნათ ეს რეალობა ხო Also, dass man das offenbart, was man für Realität hat. Weil wenn man das nicht offenbart, dann weiß der andere nicht, was er für eine Realität hat und kann damit nicht umgehen. Aha, da amasobashi mnishnolovania, rodesat sheni realoba gagachnia, shen gamotana shegezos da axsna shegezos khuistvis, manamde sva ver gaigets shera realoba gak. Anu, shen sanam shens realobas ar gamotkva khma magla da ar gamoidan garet, svas arasros arechodineba sheni realoba da qoveltvis egoneba tavisi realoba shen realobat. Gesmis? ჩემი აზრითაც, ამიტომ მე ეს ფენომენი გავიაზრე მაშინ, როდესაც ასტროლოგია შევისწავლე. ყველა ადამიანი არის სხვადასხვა ვარსკვლავზე დაბადებული. მათი მონაცემები არის სხვადასხვანაირი. ყველა ადამიანს აქვს თავისი აზრის არსებობის უფლება. ამიტომ ჩვენ როგორც ესე ინდივიდები ვერ ვიტყვით რომ აი, მე რა აზრით გამაჩნია. იმისიც ეგეთი უნდა იყოს, არ უნდა იყოს ეგეთი. ყველა ადამიანს თავისი ინდივიდუალური აზრი გააჩნია. ასევე ინდივიდუალური რეალობა გააჩნია და ვიღაცა იტყვის ახლა რომ ჭეშმარიტება მხოლოდ ერთია. არ არის ჭეშმარიტება მხოლოდ ერთი, მეგობრებო. ღმერთი ყველა სხვადასხვანაირად ესმის და ქრისტეს ზუსტად მაგას ამბობს, რომ რაც უფრო სხვანაირად გაიგებთ, მით უფრო უკეთესი. ამიტომ იგავებით საუბრობს ქრისტე და არა ეს დიქტატორულად რომ აი ესე უნდა იყოს, აი ესე უნდა გააკეთოთ, და ჩამოგიწერეთ კანონები და ესენი რა. ამბობს რომ კანონები ადამიანს ზღუდავს. პირდაპირ გეუბნება ქრისტე. კანონებს ნუ დააწესებთ. ეს ზღუდავს ადამიანის გონებას. ხო, ეხლა გავაგრძელოთ ინტერვიუს ჩემს მეუღლესთან. აბა შეიძლება კითხვა გაქვს ქართველებთან? გაქვს რამე კითხვა ქართველებთან? ну дарбихат сатвога сазвогарат аба სხვა რა გააკეთონ აქ რო იყვნენ რა მოკდებია შეშილი ну дарбихат აქ ბევრი საქმეები არის მაგალითად რა საქმეებია რა საქმეებია აი მთელი მე ვიცი რა საქმეებია თქო ხვეგან არის საქმე რა ვეხედავ თქვენს ხო და გითხარ, იქნებ ჩვენ ვერ ხედავთ. მე ვიცი რა საქმეებია. აშენი ვარ, აშენი ეს ქვეყანა. აშენი ქვეყანა? ქვეყანა უნდა აშენი. ვინ გაძლევს მაგის უფლებას, თორე კი? აგერ შენ კარგად იცი ეკლესიის აშენების გამო რამდენი წელი დამაკარგვინეს და ვინი აქეთ იყი და მძლივს მოვიპოვე უფლება რომ ამეში მე ერთი ეკლესია მინგრეულმი როქონა მთელს სოფელს და მთელს სახელმწიფოს და ეს არის ამიტომ დარჩა საქართველოში ქართველი რომ რაღაცას რო დაიწყებს ჩაუფურთხონ საქმეში და ნერვები მოშალონ და არბენინონ აქეთ იქით და ნერვები გაუფუჭონ იცი როგორ არის მე მგონი ახალ გაცდები საქართველოში ხო ვინც არის აქ ძალიან მაგრები არიან ძალიან მაგრები არიან რომელი ახალგაზრდები? აი სულ ყველას რაც ვიცი, ხო? ვინც იცნო, ვისაც იცნო. ვინც იცნო. ძალიან კარგი გონება აქვს. ხო? ძალიან კარგი პატივის ძემა აქვს. ხო? ყველაფერი ძალიან მაგარია. ხო? მაგრამ იცი რა არის? ხო? ყველაზე დიდი პრობლემა არის, რომ აი როგორ ხო? აი არ უხოთ კონფლიქტი შობლებთან. შობლებთან კონფლიქტი არ უყვართ? აი, შობლებთან უნდა იყოს კონფლიქტი. мама უნდა იყოს, мамასთან უნდა იყოს კონფლიქტი მაგარია. უყვართ თუ არ უყვართ? Tako, dass man Konflikte mit seinen Eltern austrägt, ja? Und vor allem mit den Sachen austrägt, die man nicht akzeptieren kann, ja? Nochmal, also. Also, es geht darum, dass die jungen Menschen, ja, aus den
Spuren ihrer Väter treten müssen. Schoblebis gönnda ichnen tavi akhalgazdebma? Kho. Da saqavidne mere. Ara, aus den Spuren. Nicht immer das gleiche machen, was die Eltern so gemacht aus den Spuren. Ich war gai meoran, rats tavis me schoblebma. Kho. Da ra ra shemotavazeba aks sakhelzipos rami takut kven khat sakhelzipo da ra neira tu art sakhelzipo ager kheda rustavelze ra ambavia da khalkhi itkhos akhal archevnebs da fexze kidiat rogor vart rogor ai metkhari rogor shen chems magalitse ჩემს მაგალითზე აქ ჩამოვედი უკვე მე რამდენი წელი გადის 7 წელი გადის ვინმეს დავჭირდი გერმანული საერთაშორისო დიპლომი მაქვს, არაჩვეულებრივად ვფლობ გერმანულს და არაჩვეულებრივად შემიძლია აზროვნება. ვინმეს უჭირდები ამ სახელმწიფოში? შეიძლება, ხო? ვის? შენ როკაუდეს რა კონტაქტები და შენ კონტაქტების მეტი რა მაქვს? არ ვიცი, უთრად, ხე არ ვიცი. არა, შენ ხო იცი რომ არ არსებობს ისეთი რა, რომ ქართველი დააკავონ აქ? არ ჭირდებათ ქართველი. ქართველი გონიერი ადამიანი აქ არ ჭირდებათ. შენ რატომ დაგეკავეს აბა არასამთავრობო ორგანიზაციას? არასამთავრობო ორგანიზაციას ჭირდებოდი შენ როგორც უცხოელი? ხო. დოქტორი? ხო. და დაგეკავა, ხო? არა, აბა ქართველი ყოფილიყო დოქტორი თუ დააკავებდნენ. არ ჭირდებათ ქართველი დოქტორები? როგორ არა, არიან ქართველები დოქტორები, ეგრე არ არის. სად არიან? აი არიან ვინც ერთი და იგივე იცი როგორც მე, ეგრე არ არის რომ აი მაგალითად თქვენს არასამთავრობო ორგანიზაციაში არის ვინმე საინტერესო? ვინც არ არის გაყიდული? არ ვიცი ვინ არის გაყიდული და არ ვიცი ვინ არ არის გაყიდული, ეგრე არ არის. მე ვფიქრობ რომ ყველას აკეთებენ თავისი საქმეები რა, ეგრე არ არის. რა შენ რატო გაგეკცათ თქვენი კარგი ისენი რა ქვია კოლეგები რატო გაიცნენ? რატო წავიდნენ აქედან? ხო კარგი სამსახური ქონდათ, შემოსავალიც კარგი ქონდათ. იოანე, ნუ ახმაურებ, ერთი ნუ ახმაურებ რა. იცი რამდენი მიდიან საზღვარგარეთ? მეტი ფული არის, მეტი რა ქვია, მეტი ხეიფასი არის. ხო. ხო. არ არის? არ ვიცი რატო არა აძლებენ ხეფასია. ხო, რატო? აი ეკითხოდაში რა. ის კი არ დასვა, რატო გარბიან? იმიტომა გარბიან, რომ არაძლებენ, არაფასებენ აქ ადამიანის შრომას. ხო, იმიტომ დიდრები აირებენ ყველაფერი და დიახ. დიდრები ტეხავენ თავის მისაცემ, მუშაზე მისაცემ თანხაზე თვითონ. ვერ მიდი ამ სამსახურში. ვერ არ უნდა წახვიდე სამსახურში. აბა რა გააკეთე, საჭმელი არ უნდათ ბავშვებს რომ მიუტანონ საღამოს? მიდი დაპროტესტე, გააპროტესტონ? აგერ აპროტესტებენ, აგერ ხშირი დღეა უკვე პროტესტები. პროტესტი აცხადებს. იცი როგორ არის? ადრე იყო ერთი ძიძა მაგალითად, ხო? ხო. შეიძლება იყო 300 ლარი. ხო. ეგლა გახდი 1500 ლარი. 500 ლარი. შეიძლება 1800, ხო? იმიტომ არავინ არ აკეთებს და გაიზარდა ფასი. ხო? არა. ხო, შეიძლება მაგიტომაც გაიზარდა ფასი, მაგრამ ყველაფერი გაძვირდა და მაგიტომ. როგორ არის გერმანიაში მაგალითად? ყველაფერი ერთი და ერთი, აი, კანონი არის ფასი აქ. ხო. ხო? აი აქ თავისი ფასი, თარიფები. ყველაფერს თავისი ფასი აქვს და იმაზე ნაკლებად არ შეიძლება. ევროპაში. ევროპაში, ხო? alles ist organisiert in Verbänden, in Mitarbeiterbeiräte, wo die Mitarbeiter dann sagen, wir kriegen zu wenig und dann. Ho, ai magalat sheuzvia mushas uchivlos damsakmevs. Jeder weiß. Mushas sheuzvia uchivlos damsakmebels, tu ki is nakleps gadaugtis, vidir datsesebulia, kho? Kho. Mere? Akrato ar aris egre. Arvitsi ra, arvitsi. Arvitsi. რატო არ არის? ანუ ქართველების ბრალი არის? რა ვეთო? იცი რატო არის ეგრე? დიდრები აერენ ფული. ჟანაერად უნდა შეცვალოთ. ხო, მე როგორ უნდა შეცვალოთ შენი აზრით? აი, ეხლა მაგალითად, 1 კვადრატი
თუ არის 1000 დოლარი, ხო? დინა. ხო. 1000 დოლარი როი ხო კვადრატი. და ერთი მუშა რო აძლებენ 1200 ლარი. ხო. და გერმანიაში რო აძლებენ 2000 ევრო, ან 3000 ევრო თვეში. ხო. და ხაჯი ამაზე არის, აკი ამ შენობლობას ამ ინვესტორი თუ რაკი. ის სულ აირებენ რა, არიან რაკი. ვის. Sag auf Deutsch. Es sind einfach viele Leute hier, die für wenig Geld arbeiten, ja? Mhm. Es sind viele Menschen hier, die einfach nicht in ihren Dörfern bleiben. Mhm. Und eigentlich sollten die dort bleiben und einfach ihre Sachen aufbauen, ja? Von ესეგი მუშა რომელს სოფლებიდან მიდიან თბილისში მუშები და თბილისში საქმდებიან ჯობია რომ თავის მიწაზე დარჩნენ და იქ იმუშაონ ხო იქ იმუშაობენ სოფელი უნდა აშენე და რო არ მოდის აშენე მაგრამ საჭმელი ხო გინდა შემოსავალი ხო გინდა აი თუ რომელი კაცი ხარ სოფელში ცხოვრობ საჭმელი იქნება ყველა ვარიანტი რა გინდა არის აგერ ცხოვრობ სოფელში ცხოვრობ და მოსავალი რაც მოვიდა ფაროსანამ შეჭამა ხო რატო შეჭამა ფაროსანა რატო შეჭამა ფაროსანა იცი რატო იმიტომ ბევრი რა ქვია თხილები აშენებენ და მონოკულტურები აშენებენ იმიტომ შეჭამა ყველა ვინ აშენებს მე მაგას მაგასე ბიზნესმენები აშენებენ მე ბიზნესმენების ბრალი ყოფილა ესე იგი ანგრევენ ამ ქვეყანას ხო ბიზნესმენების ბრალია შენ არ იცი აი წაკაც იქიც ყველგან არის ბიზნესმენების ბრალია ბიზნესი არის ყველაზე მნიშვნელოვანია და ყველას დამანგრეველი ხო კაი ესე ეხლა ჩემი ბოლო სიტყვა არის რა ყველა პერი დაანგრიებენ რა. ანგრიებენ. ბიზნესმენები. საქართველოსი მაგალითად. აი კიდე ვისაუბრებ ამ თემაზე, ხო, ეხლა ძალიან ბევრი ამაზე თემა, ბევრი რამე მაქვს სათქმელი. ხო, სათქმელი. ეს ბავშვები ვისაუბროთ ამ თემაზე, ესე იგი გავწყვიტოთ ეხლა აქ და ბიზნესმენებზე და შემდეგში ვისაუბროთ ამ თემაზე, ჭაჭუნადან. ხო, ჭაჭუნადან და ყველგან რა. ხო. ეს ბოშვებიც არის. ხო. წავედით ეხლა. ესე იგი, როგორც გავიგეთ უკვე ჩემი მეუღლიდან, საბოლოო ჯამში ბიზნესმენები ანგრევენ სრულიად ყველანაირ სახელმწიფოში კეთილდღეობას, რა. დავამტკიცე აგერ. უკაცრავად. მე ვარ აქ. შეხალმან და დარეჯანი წერს, საქმეც მაგაშია რომ აქ აპროტესტებენ მხოლოდ ისინი და მაშინ როცა უცხოელებს აწყობთ. ქართველები აკეთებენ სხვების საქმეს და არა თავისას, არასოდეს არ დაუყენებიათ ყოფით საკითხებზე კითხვები, ამიტომაც ერთი წუთით ივანე გამექცა რა. ამიტომაც აცუდაც საქმე. კი, მართალი კაცი ჩანს ეგ. დოუჯერე, დოუ რო არ დამეჯერებინა, აგამდე ერთად კი არ მიქნებოდი. ახო, დოუჯერე. ერთი წუთით მევეძებ ხო დამდენს. ჩემი მეუღლე მაგალითად ეჭუბება ხალხს რატო გადიხართ და ევროპისთვის რატო იბრჭითო. დადექით და სხვა რაღაცა მოითხოვეთ ან საკუთარი სახელმწიფოსთვის რამე კეთილი მოითხოვეთო რა. ხო და დოუჯერე. კარგით მეგობრებო, მე მგონი დღეს კარგი ინტერვიუ გქონდა ჩემს მეუღლესთან და მე თუ მოგაბეზრეთ თავი, აი ჩემს მეუღლესთან გავაგრძელებ ინტერვიუებს. ახლა დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ჩაო.